ახალი ერა. შურიანებო აწიეთ ხელები მაღლა, so fuck you and your motherfucking mama. My baby was one of their enemies. Yeah. დავცირეთ იმათ, ვინც ამ მშობლოს ქუჩებს გვინდა რა და რომ გკითხონ ერისთვის კარგი მომავალი გვინდა, კარგზე თუ თუნდზე ყველაფერზე იძახით მინდა. არა და ერთი შეხედვით ჩახარ წმინდა. აქ ცალ-ცალკე აღარავის აღარაფერი უნდა, ყველას ყველაფერი ერთად უნდა, სიყვარულის სიბრტყილზე ყველა დუმდა, მაგრამ რატომღაც ადირებთ გუდა-გუდა. ცხოვრებაა ცალზე რთული, ყველას გინდათ ბევრი ფული, თქვენზე უკვე მერება გული, აღარ გინდათ სული, თქვენი ლაპარაკით უკვე გამიხვიდეთ ყური, ვინ რამდენი ჭამა პური, ვის რამდენი აქვს ფული და რამდენი ხართ კიდე დაჯაგრული. აქ პროჯები ემძვია პროჯებს, მოზები კი ბოზებს, სისხლით ღებულობენ დოზებს, ხალხს დენიან პერედოზებს, კაცი გახდა ქალი, აღარ არის გასაქანია, თქვენით გამიღეთ კარი, სადამ ფეხით კარი. ვიხედები ვუყურებ ამ მარე მარეს ნელს, ვერაფერს ვერ ხედავ არა და სიჩუმე მნევს, თქვენი შეხედვა არე ვერ ვიტან ცხოვრებას πλევს, რომელიც თავისი ხელით იტყვის სამარეს. უკვე გულს მირევს თქვენი მანერები, თქვენი განგსტერები, თქვენი ზმანი იაიკები, მოგონილი რიკები, შექმნილი გერბი და მე ყველაფერს ვუწოდეთ რეპ. რატო? ვერაფერს გიშვენით. ტირილი, ყვირილი, ქიმილი, ციმილი, მერთა თუმილი, პირველობის სულილი, ნათელი გახდა ბნელი, ირგვლივ არის ბრძოლის ველი, ძვისთვის ნაბიჯები ნელი, წამოზახილები, ნატო მოგვაწოდე ხელი. წამში ყველაფერია ამტვერეს და აბნელეს და ამცირეს და ანგრიეს, წმინდა წყალიც აამღვრიეს, მერე და ბუნება გაყიდეს მოჭრეს. როგორ მინდა ყველაფერი მალე და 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 დამთავრდეს მოჭრეს. ნეტა რა დალევს ამდენ პროჯებს, რა დალევს ამდენ პროჯებს. სწორედ ეს არის საქართველო, აქ გრძნობები იყინება, აქ ხალხია, რომელიც მხოლოდ უფროსებთან იღიმება, ზურგს უკან იკინება, მერე და იღლინება, როდის მოსჩება ეს ყველაფერი ნეტა, როცა ყველაფერი იქნება შენი ნება, აქ ხალხი მართველის ნებით კვდება, სანამ ხალხი ფეხზე არ ადგება, კარგი დრო არასდროს, არასდროს არ დადგება..